მოგესალმებით, მე ვარ GetCosmits ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში განახებთ, როგორ უნდა დავუწიოთ ერთ მანქანას პასადკა უფრო დაბლა. ამისათვის გავხსნათ ჩვენი Photoshop-ი, გავაჭიროთ აქ File, Open, შემდეგ სადაც გვაქვს სურათი, ეგ. ეს ცოტა დავაახლოვოთ, ესე. და შემდეგ აი ამას დავაჭიროთ მარჯვენა ღილაკით. ეს და ავირჩიოთ მეორე. შემდეგ დავაჭიროთ აი აქ, აი ამის გასწვრივ მარცხნივ, ოღონდ სურათს უნდა გაცდეს. დავაჭიროთ ერთხელ, მერე შემდეგ მოვიტანოთ აი აქ, ეს მოვნიშნოთ, ესე. აქ ეხლა მე ცოტა უშნოდ ვაკეთებ და თქვენ უფრო ზუსტად უნდა გააკეთოთ, რომ უფრო ეფექტი ლამაზი იყოს ესე. და შემდეგ აი ისევ გამოვიტანოთ აი აქ გარეთ. შემდეგ ავიდეთ ზემოთ, გავაჭიროთ, ისევ გამოვიდეთ ეხლა მარცხნივ, ჩამოვიდეთ აი აქ. და რგოლი რომ დაეხატება, შემდეგ დავაჭიროთ და მოვნიშნებთ. დავაჭიროთ ეხლა კონტროლს და აი ეს ჩამოვწიოთ ქვემოთ. აი ესე. და დავაჭიროთ კონტროლ D-ს. ან edit, უფრო სწორად. დიახ, აი select და deselect, ანუ control D. შემდეგ დავაჭიროთ file, save for web and devices, გადავიდეთ ორიგინალში, აქ ავირჩიოთ PNG 24, აქაც PNG 24 და save. და დავაჭიროთ save-ს და გავარქვათ სახელი და შევინახოთ. აი. აი მანამდე იყო ეს და ჩამოვწიეთ აი ასე. ამით ეს ვიდეო დამთავრდა, თუ რომ ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში.